ევროკავშირის ქვეყნების საგარეო საქმეთა მინისტრებმა დღეს უცხოური გავლენის შესახებ კანონპროექტთან დაკავშირებით საუბრისას არაერთხელ აღნიშნეს ის, რომ თუ საქართველოს ხელისუფლება ამ კანონპროექტს საბოლოო სახით მიიღებს, საქართველოს აღარ ექნება ევროპული გზა და ასევე აღინიშნა ისიც, რომ საქართველოს კანდიდატის სტატუსი გარკვეული დათქმებით და პირობებით მიეცა და იმ შემთხვევაში, თუ საქართველო არ შეასრულებს ევროკავშირის რეკომენდაციებსა და დათქმებს, ეს ნიშნავს იმას, რომ ქვეყანას ასევე აღარ ექნება კანდიდატის სტატუსი. მაგალითად, დღეს შვედეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა აღნიშნა ის, რომ ამ პირობებში საქართველოსთან ძველებური ურთიერთობის გაგრძელება შეუძლებელია და მისი აზრით ევროპული საბჭოდან და ევროკომისიიდან მთავარი გზავნილი, რაც უნდა იყოს საქართველოს ხელისუფლებისთვის, არის ის, რომ თუ ამ კანონპროექტს მიიღებენ, ეს იმას ნიშნავს, რომ საქართველოსა და ევროკავშირს შორის ურთიერთობები შეიცვლება. ასევე დღეს გერმანიის საგარეო საქმეთა მინისტრმა ანალინა ბერბოკმა ისაუბრა იმასთან დაკავშირებით, რომ საქართველოს ხელისუფლება ქართველი ხალხის სურვილს ბლოკავს და უფრო კონკრეტულად ახალგაზრდების ოცნებას ბლოკავს, რომ გაწევრიანდნენ ევროკავშირში, და ეს ყველაფერი ხდება სწორედ იმ კანონის მეშვეობით, რომელზეც ევროკავშირმა არაერთხელ აღნიშნა, რომ ეს კანონი არ შეესაბამება ევროპულ ღირებულებებს. და ასევე დღეს შეხვედრაზე აღნიშნა ისიც, რომ საქართველო ამ კანონპროექტით არღვევს ევროკავშირის და ევროკომისიის დათქმებს და ასევე ეს კანონპროექტი არ შეესაბამება მათი აზრით კოპენჰაგენის კრიტერიუმებს. უპირველეს ყოვლისა მინდა ვისაუბროს საქართველოზე, რადგანაც სულ ცოტა ხნის წინ ვიმყოფებოდი საქართველოში და ვესაუბრე ძალიან ბევრ ადამიანს, განსაკუთრებით ახალგაზრდებს, სტუდენტებს და ასევე ქალებს, რომლებიც აპირებენ გააკეთონ ყველაფერი, რათა უზრუნველყონ საქართველოს ევროკავშირში გაწევრების შესაძლებლობა. ჩემთვის წარმოუდგენლად მტკივნეულია, რომ საქართველოს მთავრობა ბლოკავს საკუთარი ხალხის ამ დიდ ოცნებას და უპირველეს ყოვლისა ახალგაზრდების ოცნებას, რომ საქართველო გაწევრიანდეს ევროკავშირში. ბლოკავს იმ კანონით, რომელზეც ევროპულმა საბჭომ თქვა, რომ ამ კანონით ეს შეუძლებელია და ის ევროპულ ღირებულებებს არ შეესაბამება. ასეთი ქმედებებით საქართველოს მთავრობა ეწინააღმდეგება საკუთარ მოსახლეობას, რომელიც, როგორც ხედავთ, ისევ და ისევ გამოდის ქუჩებში. ამ გზით მთავრობა ეწინააღმდეგება საქართველოს ევროპულ პერსპექტივას. ჩვენ, როგორც ევროკავშირის წევრმა ქვეყნებმა, დავუდასტურეთ ქართველებს მათი ევროპული პერსპექტივა და შესაბამისად ხელი გავუწოდეთ. მაგრამ ცხადია, რომ ევროპულ გზაზე დადგომა შეიძლება არამხოლოდ იმ შემთხვევაში, როდესაც მოსახლეობა სურს ამ გზაზე ყოფნა, არამედ ამისთვის საჭიროა მთავრობაც. ის ფაქტი, რომ საქართველოს პრეზიდენტმა განაცხადა, რომ მას არ შეუძლია ამ კანონის ხელმოწერა, ისიც, რომ ხალხი, რომელიც ქუჩებშია გამოსული, მკაფიოდ ამბობს, რომ ეს კანონი უნდა იყოს გაწეული, რასაც ამბობს ევროპული საბჭოც, ხაზს უსვამს, რომ ყველა აქტორს სურს გააკეთონ ყველაფერი იმის მისაღწევად, რომ საქართველოს შეეძლოს ევროპული გზით სიარული, რომ ქართულ ხალხს შეეძლოს ევროპული გზით სიარული, რადგანაც სხვა შემთხვევაში კმაყოფილი მხოლოდ პუტინი იქნება. ლიეტუვის, ლატვიისა და ისლანდიის მინისტრებთან ერთად ვიყავით საქართველოში და ვითარება ძალიან შემაშფოთებელია. ერთი საკითხია უცხოური აგენტების კანონი, მაგრამ საქმე იმაშია, რომ საქართველოს მთავრობა შორდება ევროპულ გზას. მათ ეს საჯაროდაც განაცხადეს. ასე რომ ჩვენ დღეს ასევე დავაყენებთ საქართველოს საკითხს, რომ ევროკავშირმა უნდა იმოქმედოს, ძალიან კაფიო უნდა იყოს პასუხში, რადგან ჩვენ მივეცით საქართველოს მთავრობას სავიზო თავისუფლების, ნებისმიერი სახის მხარდაჭერა, ასევე კანდიდატი ქვეყნის ოფიციალური სტატუსი. ასე რომ ჩვენ განვიხილავთ საქართველოს სიტუაციასაც, რადგან ქართველ ხალხს სურს ევროკავშირში გაწევრება და საქართველოს მთავრობაც ამას დაპირდა არამხოლოდ ხალხს, არამედ ევროკავშირსაც. ევროკავშირის მხარდაჭერა ამ გზის მიმართ გარანტირებული არ არის, რადგან საქართველოს მთავრობამ უნდა შეასრულოს შეთანხმებული გზის ცხრა პირობა. პირველ რიგში რაც გვინდა არის ის, რომ სურს კომისიისგან მივიღოთ ცხრა ნაბიჯის შესახებ მიმოხილვა, ასევე მოამზადოთ რეაქციები. რაც შეეხება ვითარებას საქართველოში, ჩვენ მტკიცე გზავნილი გვქონდა, როდესაც ბალტიისპირეთის ქვეყნების საგარეო საქმეთა მინისტრები ვიმყოფებოდით საქართველოში, რათა გვესაუბრა მთავრობასთან და ხელისუფლებასთან. მხარი დაგვეჭირა ქართველი ხალხის ევროპული არჩევანისთვის, რაც ახლა ნიშნავს, რომ მთავრობამ და პარლამენტმა უნდა გადაწყვიტოს, რას აკეთებს უცხოური დაფინანსების შესახებ კანონთან დაკავშირებით. ჩვენ მოვითხოვეთ მისი გაუქმება. პრეზიდენტმა ვეტო დაადო ამ კანონს, ასე რომ სუვერენული ქვეყნის
საქართველოს პარლამენტის და მთავრობის გადასაწყვეტია, რა უნდა გააკეთოს. თუმცა საქართველოს პროევროპული გზა და ამ ქვეყნის ევროპული მომავალი სერიოზული არ ვიტყვი საფრთხის, მაგრამ გამოწვევის წინაშე დგას. ეს არის ამ შემთხვევაში ყველაზე მნიშვნელოვანი. ევროკავშირის ქვეყნების საგარეო საქმეთა მინისტრებმა აღნიშნეს, რომ თუ საქართველოს ხელისუფლება მიიღებს უცხოური გავლენის შესახებ კანონ პროექტს, მაშინ ევროკავშირმა უნდა დააწესოს პერსონალური სანქციები საქართველოს ხელისუფლების წევრების მიმართ, ასევე განიხილონ სავიზო რეჟიმის შეჩერებაც და თუ საჭირო გახდება, განიხილონ ასევე ქვეყნისთვის კანდიდატის სტატუსის ჩამორთმევაც და ასევე მათ განაცხადეს ის, რომ საქართველოს ხელისუფლებამ ახლა უნდა იმოქმედოს ისე, როგორც ეს ევროკავშირთან და ქართველ ხალხთან შეათანხმა.